დიდება უფალს. მოგესალმებით ძმებო დებო, შეგვეწვიოს უფალი მამა ძე და სული წმინდა. გამჩენი ღმერთი იყვეს ჩვენი მფარველი, ჩვენი საქართველო, ჩვენი მიწა-წყლის მფარველი, დიდება უფალს. და ყველაფრისთვის მადლობა უფალს. ჭირისთვის, რხინისთვის, ყველაფრისთვის მადლობა უფალს. ვთქვათ ფსალმუნები ვადიდოთ უფალი. დიდება უფალს. ჩვენი ქალაქი, ჩვენი ნაძვისხი ემიგრანტებო, ჩვენი მოედანი. ვაკურთხოთ ქალაქი. სიცოცხლე ძამია. ლოცვების ძალა არ მოკლებოდეს ჩვენ ქვეყანას, ჩვენ მიწა-წყალს. გაედენოს ყველაფერი ბოროტი ჩვენი ქვეყნიდან, ჩვენი მიწა-წყლიდან. ღვთისმშობელი იყვეს ჩვენი მფარველი მთელი საქართველოსი, მთელი კაცობრიობის, დიდება უფალს. ვთქვათ პირველი ფსალმუნი, ძმებო და დებო. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდას რახვასა, უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა იცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. უღმერთონო, ცუდი დრო გელით მოინანიეთ, მოვინანიოთ, უფლის გზაზე ვიაროთ. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. ეს ბედი გელით, ეს ბედი გველის ყველას, ვინც ღმერთსა ვართ განდგომილები. რამეთო უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მესამე. გილოცავთ შობა ახალ წელს. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არ არს ცხოვრება იმისი ღმრთისა მიერ მისისა, ხოლო შენ უფალო წე ჩვენ და იყავ დიდება და ასამაღლებელ თავისა ჩვენისასა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შეესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღვძე რამე თუ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდეგ უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცვენ ყოველნი, რომელნი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ფსალმუნი ძმებო და დებო ვთქვათ ეხლა მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი. შეგვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ. განვკურნე უფალო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენნი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად. და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე ჩვენ წყალობისა შენისათვის. რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერი სულთქუმითა ჩემითა, დავბანო მარადღა მე ცხედარი ჩემი, სრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო. განრისხდა გულის წრომითა თვალი, განვკფდი ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განმეშორენით ჩემგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩემისაი. უფალმან ლოცვაი შეიწყნარა ჩვენი. სხვენოდენ და შეძრწუნდნენ ყოველნი მტერნი ჩვენნი ჭეშმარიტად, მარადლუკუნ იქცეს და რცხვენოდენ ფრიად და მსთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი ვთქვათ მერვე, ძმებო და დებო, დიდება უფალს. უფალო, უფალო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ ცათა. პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე ცანი, ქმნულნი თითთა შენთანი, თოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნენ, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი. რამე თუ მოჰხედავ მას, დააკლე იგი მცირად რაიმე ანგელოზთა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა, ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი, ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი. ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენენ ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი ვთქვათ მეთორმეტე. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან ღმერთო, ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულისა ჩვენისა და სალმობანი გულისა ჩვენისა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენზე და ღმერთო მოიხილე შეგესიმენ ჩვენი, უფალო ღმერთო ჩვენო, განანათრენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინო სიკუდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან, მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვრებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილისყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა უფლისასა მაღლისასა. ჭეშმარიტად. ლოცვა მეფისა დავითისა ყველამ ვიცოდეთ. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა,. ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკულთა. პირის შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა შენთა იხილეთ სიწრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი, ღმერთო განიხილე ღამე, გამომაპკურვე მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე. რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა. მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფერხნი ჩვენნი, ალაქთა შენთა ღმერთო რაითა არა შემიბრკუმენ სულვანი ჩემნი. ღაღად ვყავ, რამეთუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყურვი შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა, ღვთომთაგან მარჯვენისა შენისათა. დამიცევ მე უფალო, ვითასა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე. პირისაგან უხდოთაისა, რომელი მაჭირვებდეს მე. მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აწ ესე რა მიმომიცვეს მე. თვალნი მათი მყვნეს დადრეკილ ქვეყანას. შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა. აღდექ უფალო უსწრვე მათ და დააპკრობენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უხდოთაგან ღმერთო მახვილი შენი. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირედთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამეთუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლესა ვეჩვენო პირსა შენსა ღმერთო, განვიძღე გამოჩინებისა დიდებისა შენისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადიც და მრავალჟამიერ. ვთქვათ ფსალმუნი 22, მერე ვთქვათ გოდება მთავრობაზე. დიდება უფალს. გამყიდველები გვყავთ მთავრობაში, ფულზე გაყიდულები ხალხო. სანამდე არ შევიკრიბებით, არაფერი უკეთესი არ იქნება. იმიტომ რომ მათი ღმერთი არის ფული. მათი და მათი წინაპრების მთავრობა დიდი ხანია ეშმაკზეა მიყიდული. უკვე 34 წელია რაც საბჭოთა კავშირი დაანგრიენ. ყველაფერი საერთო მიითვისეს. ჩვენი ქარხნები და ზავოდები მათ ხელშია. ეშმაკის, ფულის, გაიგეთ ეგი. მაგენი ჩვენი საშველები არიან. ფსალმუნი 22. უფალმან ღმერთმან გვწყსოს ჩვენ და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა მուն დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე უფალო. მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე გზათა სიმართლისათა სახელისა მისისათვის. ვიდოდი ღათუ შორის აჭრილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგმანმან შენმან ამათ ნუ გეშინის მცეს მე. განზარდე წინაშე ჩემსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა. განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასურმელმან შენმან დამათრო. მე ვითარცა ურწყულმან წყალობაი შენი უფალო, თანამავალ მეყარ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. დამკვიდრება ჩემთა სახლსა უფლისასა განგრძობასა დღეთასა. ჭეშმარიტად დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. დიდება უფალო შენ სახელ, დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ვთქვათ გოდება ძმებო და დებო. მოგესალმებით, ეს არის ფსალმუნი 51 და მერე კიდე გავაგრძელოთ ჩვენი მთავრობის მხილება. ფსალმუნი 51. რადმე იქედინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე, სიცრუესა ზრახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი, აღლესულ ხავ შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შენ მთავრობა შეიყვარე შენ ყოველივე სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი, ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად, აღგფხურას და განგხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანი ცხოველთაი. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან, აჰა ესე რა კაცი მთავრობა, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა ხართ განძლიერებულები. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღმრთისასა ვესავთ ჩვენ წყალობასა უფლისასა მარადჟამს. გაღიარებთ შენ უფალო რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. უფალო ვეამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამლსა ზედა ამცხრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძლოს და განდიდდეს სახელი შენი, მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნააღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა, შეხედე რამდენი უცხოელები შემოგვისიენ პრეზიდენტისა. შეხედე ჩვენზე მეტი არიან უკვე. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა დანამებისა. მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა. დინარაძეებისა, მოდგმა მოუნანიებლისა, მოსამართლისა ტყვილიწონისა, მოდგმა მოუნანიებლისა, ექიმისა ფისტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ტაძრების ბოქლომზე დამკეტველისა, ტაძარს კარები არც უნდა ქონდეს, თქვი არ ამზადებოდა თქვენ ღვთის კარებს როგორ კეტავთ. ღმერთმა დაგლახროთ ამის გულისთვის, ვის გაუგონია ეკლესიის კარების ჩაკეტვა, ტირის უფალი ბოქლომი დამადვესო. სატანა ბობოქრობს ქვეყანაში, იმიტომ რომ ტაძრებს კარებები ჩაუკეტეთ. მაშინ ჩაგეკეტებათ ჯოჯოხეთში კარებები თქვენ ყველას. მარტო თქვენ არა, მეცხრე თაობაზე გადადის თქვენი ცოდვა, თქვენ ძაღლის შვილებო, ვინ მოგცათ უფლება ტაძრების კარების ჩაკეტვის? და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან მაგენი ყველანი მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმი და ხედავენ ბოროტს და ჩადიან ბოროტს. აი რას აკეთებს ჩვენი მთავრობა და ჩვენი მესვეურები? ეშმაკზე მიყიდული მღვდლები, წვერს რო მღვდელი გაიპარცავს, იგი რა ის მღვდელია ხალხო? წაიკითხეთ ცნებები უფლისა, რას ამბობს უფალი, მაგენი ყველა შეფეთქილი კუბოები არიან, ყველა. იცოდეთ, მოდის სტალინის დრო, როგორც მაშინ მიგაყენათ კედელთან, უბრალოდ საწყენია თქვენ გულისა პატიოსანი მღვდლების მოხვდებიან ამ უბედურ დღეში, მაგრამ თქვენ ხართ არამზადები და თქვენ გეკუთვნით კედელზე მიყენება და ამ მდიონების სათავებიდან ხართ გადმოსაყრელები თქვენ ყველა, იმიტომ რომ ქუჩაში ვერ დაინახავ ერთ მოლაპარაკე ღვთის კაცს, რო სიტყვა იქადაგოს უფლისა, რო ხალხს ასწავლოს ცდილობა არა, მიყიდეთ ეშმაკს ფული და ეშმაკის გაგყიდით თქვენ. და უფალის გაგყიდით თქვენ. ვთქვათ 10 მცნება ძმებო და დებო. პირველი მცნება. მე ვარ უფალი ღმერთი შენი. და რა იყვენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემს გარეშეო, იძახის უფალი. მეორე მცნება. არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არს ცათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა, ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზე და მესამე მეოთხე მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი, ექვს დღე იქმოდე და იქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე არა კაცს კლა, მეშვიდე არა იმრუშო, მერვე არა იპარო, მეცხრე არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა. სხვისი არ გინდოდეთ არაფერი და ჩვენმა მთავრობამ ხალხის ნაშრომი მიითვისა ყველა. ვერ გაძღა მათი მუცლები, მილიონრები არიან ხალხო. მაგენიდან შველას ნუ ელით, მაგენი დიდი ხანია მიყიდულები არიან ეშმაკს. ჩვენი საშველები არიან აქეთ პირიქით, გაიგეთ ეგ. დროა გაერთიანების, გამოდით დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში. ვთქვათ უფლისადიდებელი. ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა, კიდითგან ქვეყანისაი შენ და ღაღად ყავ მოწყინებასა გულისა ჩვენისასა. კლდესა ზედა აგვამაღლე ღმერთო, გვიზღოდე უფალო ჩვენ და იყავ ჩვენ და სასო. გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა, დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფარო მე საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი, მიდღემდე ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარად ჟამს წინაშე ღმრთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდე სახელსა შენსა მარად ჟამს და მიხსნეს ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი 66 ძმებო და დებო. ღმერთო გვიწყალე ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ უფალო, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა და გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის ცხოვრებაი შენი. გაღიარებ შენ. უფალო ერნი, გაღიარებ შენ ერნი ყოველნი. მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდეს შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდეს შენ ერნი ყოველნი. ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო, გვაკურთხე ჩვენ. გვაკურთხენი ჩვენ ღმერთმან და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 133. დიდება უფალს მებოდა დებო, დიდება უფალს. მეტის ღირსები ვართ, კიდე კარგად გვითმენს უფალი. ერთობის დროა, გამოდით ქალაქში, გამოდით ქუჩაში, შეუსწოროთ ბავშვები უღმერთოდ იზრდებიან, ვერ უყურებთ. ფსალმუნი მგალობაი აღსავალთაი 133. აქა აკურთხევდეთ უფალსა ყოველნი ადამიანი უფლისანი, რომელიც დგათ სახლსა ღვთისასა, ეზოთა სახლისა ღმრთისა ჩვენისათა. ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენნი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გაკურთხო შენ ღმერთმან სიონი, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანისაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი საგალობელი ალელუია 135. აღუარებდით უფალსა რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით ღმერთსა ღმრთათასა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდიდნი, მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ნათელი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. დიდება უფალს მებოდა დებო, მამაო ჩვენოთინ დაგემშვიდობებით. მამაო ჩვენო, რომელიც ახარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენია სუფევა ძალი და დიდება, აც და მარადის და მრავალჟამი. ძმებო და დებო, აქა ვართ ქვეყნის გადასარჩენად ჩვენ გამოსულები ქართველები.. ერიშვილები, მამიშვილები. ყველას გეძახით, გამოდით ქალებო, დედებო, მიუხედოთ თქვენ ბავშვებს, უპატრონოდ იზრდებიან, მარხვის დროა კაცებო, სახეს ნუ იშიშვლებთ. არ არის ეხლა მაგის დრო, დიდ უბედურებაშია ჩვენი ქვეყანა. მარხვის დრო გვაქვს, მარხვის დრო კაცებო, მივხვდით ამას. შეგვეჭვიოს უფალი, მამა ძე და სული წმინდა. ასეთი ამბებია ძმებო დადებო, დილის ლოცვა ვთქვი, ქალაქი ვაკურთხე, აგერ ჩვენი ქალაქის ნაძვის ხე. რა ხეირი თორე კი ვის რაღაც უნდა ნაძვის ხე გაღატაკებულ ქვეყანაში. ვის რათ უნდა ნაძვის ხე შიერ ხალხში ვის რათ უნდა ნაძვის. გილოცავთ შობა ახალ წელს ყველას. შეგვეწვიოს უფალი მამაძე და სული წმინდა ჩვენი ქალაქი, ჩვენი მამაქალაქი. ხალხო გადავარჩინოთ ქვეყანა თორე ფულიანებიდან და მთავრობიდან არ იქონიოთ რამე იმედი. გაიგეთ, მაგენი დიდი ხანი არიან მიყიდულები ეშმაკზე. კიდე შევარდნაძის დროიდან საბჭოთა კავშირი რო დაინგვრა, ხო იცით? საბჭოთა კავშირი რო დაანგრიენ, მის მერე ვართ ეშმაკზე ჩვენ მიყიდულები. გაიგეთ რაშია საქმე? მის მერე ვართ ეშმაკზე მიყიდულები. ემთავრობა ჩვენ არაფრიდან არ დაგვიხსნას. ისევ ჩვენი ერთობა, ჩვენი მეობა, ჩვენი კაცობა, ჩვენი ვაჟკაცობით თუ დავიხსნით ერთს და მთავრობებსაც კიდე თორე მაგენიდან არაფერ კარგს არ უნდა ველოდოთ ჩვენ. არა აქვთ მაგის უფლება და იმიტომ. მაგენი მონები არიან ფულის. ფულის მონები არიან, გაიგეთ ეგ თქვენ. და ჩვენ მაგენს თუ ჯერ საკუთარ თავს თუ არ უშველებთ, მაგენს საიდან უშველით? გაიგეთ ხალხო, გაიგეთ. მიგვახვედროს უფალ მამას ყველაფერს. დიდება უფალო შენ სახელს მუდამ და მარადის. ამინ, ამინ. კარგით, აბა დროებით დაგემშვიდობებით. დროებით კარგად იყავით. შეგვეწვიოს უფალი მამაძე და სული წმინდა.